საგარეო საქმეთა მინისტრი გრიგოლ ვაშაძე კი რუსულ აფხაზური კომისიის გადაწყვეტილებას ფაშიზმს უწოდებს. მისი თქმით, რუსულ აფხაზური კომისია ორი დანაშაულებრივი კლანისგან შემდგარი ბანდაა, რომელიც ნადავლს იყოფს. საუბარია იმაზე, რომ ამ ეგრეთ წოდებულ კომისიამ კრიმინალურმა ბანდამ უარი განაცხადა ეთნიკური ქართველების, რომლებიც რუსეთის მოქალაქეები არიან, ქონებრივი პრეტენზიების განხილვაზეც, განაცხადა გრიგოლ ვაშაძემ. ამ საკითხს უკვე გამოეხმაურა რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრი სერგეი ლავროვი. მისი განცხადებით, რუსეთი ყველა თავისი მოქალაქის ინტერესებსა და უფლებებს თანაბრად იცავს. უშუალოდ ლავროვის განცხადება კი ეკატრე შელაშვილმა შეაფასა. ამას აქვს ერთი შეფასება, ეს არის ფაშიზმი, ეთნოფაშიზმი. Და ის, რომ რუსეთი არც ერთ თავის თავზე აღებულ ვალდებულებების შესრულებას არ აპირებს, მათ შორის მაგალითად ადამიანის უფლებების ქარტიას და ასე შემდეგ, ეს ყველა დიდი ხანია ვიცოდით. Რაც რა ვირტუალური რეალობაც არ უნდა შექმნან, რა კრიმინალური დაჯგუფება არ უნდა შექმნან, რაც არ უნდა დაარქვან ამ კრიმინალურ დაჯგუფებას, აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონის დეოკუპაცია არის გარდაუვალი და ამ ოკუპირებული ტერიტორიების საქართველოს ერთიან სივრცეში დაბრუნება. საერთაშორისო თანამეგობრობის კუთხითაც, არა მარტო ქართული მხარის მიერ, ძალიან ნათლად წარმოჩინდა ის გარემოება, რომ ესეთი ტიპის განცხადებები და გადაწყვეტილებები ეთნიკური წმენდის პოლიტიკის გამგრძელებელია და თვითონ რუსეთის ფედერაციაც მონაწილეა, არა მარტო მონაწილე, არამედ რეალურად პოლიტიკის შემქმნელი მნიშვნელოვან წილად ამ ეთნიკური წმენდის პოლიტიკის განხორციელების. ამიტომ, როგორც ჩანს, უკვე მიხვდნენ იმ ლოგიკური იყო მათთვის ასეთი პოზიციის დაფიქსირება და ესეთი ფარსია ფაქტიურად ის, რასაც ისინი ამ კუთხით ლაპარაკობენ. თავისთავად ეს კომისიაც თვითონ არის არალეგიტიმური კომისია.